და დღეისათვის ბოლო ამანათი, ნახოთ რა დევს შიგნით. კაი, მიკროფონები. ზუსტად ესეთი, მე DJI მაქვს უბრალოდ, ორი ცალი დევს შიგნით. ეს დამწყებ კონტენტ კრეატორს ძალიან გაუსწორდება. აი ძალიან. ამას ეხა მე იძულებული ვარ პარკი მოხსნა და ნუ მერე ვისაც ყიდვა გნებავთ ვიდეოებში რო შეხვალთ ხოლმე მივხვდებით პარკი რატო გვაქვს მოხსნილი, იმიტომ რომ გაჩვენოთ რომ ნამდვილად მუშაობს. ეს სავარაუდოდ გაიყიდება, იმიტომ რომ მე მაქვს, მიკეთია უკვე და აქედან გესმით ჩემი ხმა. ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს, გვერდზე უწერია და ვნახოთ როგორ გამოიყურება. მე ძალიან მიყვარს ესეთი რაღაცეები, აი ყუთში ესე დევს. ძალიან გამიხარდა ეხა ეს ნივთი, ძალიან მაგარი რაღაცაა. აი ესეთ გამოიყურება, არც მოხსნილი არ აქვს დაჟე თავისი რაღაცეები. აი ესე გამოიყურება ხალხო. აი ესეთია, გამჭვირვალეა შიგნით სქემები ჩანს, ორი ცალი დევს და ეს დასაკავშირებელი შიგნით. ანუ ამას ტელეფონს ან კამერას უკეთებთ და მერე კავშირდება. და მე მგონი სავარაუდოდ ეკრანი აქვს. ეს მეორე ნახეთ, თავისი პარკები აქვს, აქაც და მაღლაც, სატენთანაც, ანუ გაუხსნელი. iPhone-ის გადამყვანიც მოყვება, Type-C, ძველი iPhone-ის სატენებზე, ნახეთ, ეს შიგნით მოყვა. ნუ სავარაუდოდ შიგნით სატენიც იდება, აქეთკენ პატარა ყუთი დევს და ამ ყუთსაც გაგიხსნით, ვნახოთ რა დევს ამ ყუთში. ნუ სატენი დევს დამიჯერეთ, რო არ გავხსნათ ყვილა და არ გავხიო. ძალიან კაი რაღაცაა, ძალიან მომეწონა. ბრენდი არ ვიცი რა არის, მაგრამ კონტენტ კრეატორისთვის იდეალური იქნება. ძალიან მაგარი რაღაცაა. ეს იყო ყველაზე კაი რაღაცა, სავარაუდოდ ფასიც კაი ექნება ამას. სულ ეს იყო მეგობრებო, მადლობა რომ იყურეთ. კიდევ ვიმეორებ ის ნივთები, რომლებსაც მე არ ვიტოვებ, შეგიძლიათ გასაყიდად ნახოთ დაკარგული ამანათები.gz-ზე. გადახვათ, დააჭერთ ნივთების კატალოგს, ფასი და აღწერა აწერია და შეკვეთას აფორმებთ საიტზევე. ასევე გაცნობებთ, რომ ჩემი მხარდამჭერი არის Georgian Time-ი, ამანათების გადაძვიძვის კომპანია, რომელსაც პოლონეთიდან საქართველოში და საქართველოდან პოლონეთში ჩამოაქვს ამანათები. არიან ძალიან სწრაფები, ძალიან სწრაფად ჩამოაქვთ ყველაფერი ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის, ყველასთვის აბსოლუტურად. ტარიფები ძალიან კარგი აქვთ, ნივთი დაზიანებული არ ჩამოგივათ და ერთი სიტყვით მიმართეთ, ვისაც გნებავთ რაიმეს გამოწერა. მათი პროფილის ლინკები იქნება ვიდეოს აღწერაშიც, ვიდეოს კომენტარებშიც, Facebook-ზე და TikTok-ზე შეგიძლიათ იპოვოთ ესე. სულ ეს იყო მეგობრებო, წარმატებები ყველას.